ეს არის ჩვენი ერის ჭეშმარიტი საქართველოს ზეიმი, ქართულობის ზეიმი დღევანდელი. რადგან 100 წელი გავიდა იმის შემდეგ, ხანი გადაეცვალა ჩვენი უდიდესი ბალტო ჩვენი კი მთელი მსოფლიოს უდიდესი მწერალი პოეტი ვაჟა-ფშაველა. და რა თქმა უნდა ძალიან საზეიმო და ძალიან საინტერესო და მომწონს ის რომ ძალიან ბევრი ხალხი, ძალიან ბევრი უცხოელები არიან. ადგილობრივი ხალხი ბუნებრივია, მაგრამ ძალიან ბევრი არიან მწერლები, მხატვრები, კომპოზიტორები, მსახიობები, პოეტები, ყველა დარგი საქართველოსთან გამოყვანილეთ მომდევნო. თანაც ამდენი ხალხი მე არ მინახავს არაფერს. ვაჟასთან მოსვლა დღეს ცოტა გაიონეს. მე დღესაც როცა აქ სარგასი მოვდი, ძალიან ხალხურად ვწნობდა ეს. ვიდრე აქ ისაუბრო ვაჟაზე არ ძალიან რთული, მაშინ ვაჟა უნდა გწნობდა. უნდა შენშინდეს ზოგადად. ეს გვერდო ხრო არის კარგი რომ ესეთი დღეები ვერის მეხსიერება სჭირდება. თორე ვაჟას ეს ასეთი ხალხი ერთ ვარადილ დროში ცხოვრობენ. და ჩვენ ვინც აი დროს სამი დროში ცხოვრობ, ამათ მეხსიერებას ჩვენ მეხსიერებიც არის საჭირო. ვაჟასთან მოსვლა და ვაჟასთან ვაჟაზე ხშირი საუბარი. პირველ რიგში მინდა ვთქვა რომ ძალიან მიხარია რომ ამდენ ხალხს ხედავ ტრადიციულად ამდენი ხალხი იგივება. ორმაგაც ასიხარულოა ნამდვილად რომ ამდენი ახალგაზრდა არის მოსული. ეს იმას ნიშნავს რომ ვაჟ-ფშაველას შემოქმედება უყვართ მათ, ახსოვთ, აფასებენ. ვაჟი ნამდვილად ის ადამიანი, ვისი მსოფლმხედველობას, აზროვნებას თავის დროს უსწრებდა და მისი მოსაზრებები დღესაც ძალიან საინტერესო და აქტუალური არის. დღეს ასევე ძალიან მიხარია რომ პრემიერი ბატონი რატი ღარიბაშვილი გარკვეულ ინიციატივას გააჟღერებს, დეტალებზე ისაუბრებს იმასთან დაკავშირებით, რაც ჯერ კიდევ თავის დროზე ყოფილმა პრემიერმა ვიძინეიშვილი შეპირდა საზოგადოებას. ყოველთ იმას ვიტყვი მე რომ ეს თანამედროვე ახალგაზრდა ახალ თაობას მოაზროვნეების მისცემს საშუალებას რომ საკუთარი თავი წარმოაჩინოს. მინდა ყველას მოგილოცოთ დღევანდელი დღე. ძალიან მიხარია, უამრავი ადამიანი არის ჩამოსული, ახალგაზრდები, სტუდენტები, ბევრი ცნობილი სახელმნახე, ჩვეულებრივი მოქალაქეები. დღევანდელი დღე კიდევ ერთხელ ადასტურებს იმ 8 წელს იმ პატივისცემას, რომელსაც ქართველი ხალხი გამოხატავს დიდი ვაჟას მიმართ. მინდა ყველას მოულოცო დღევანდელი დღე. იმედი მაქვს ეს ვაჟაობა დღესასწაული, სახალხო დღესასწაული მუდამ იქნება საქართველოში, მანამ სანამ ქართული გენი იქნება ამით. დიდი ზეიმია ჩვენი სახელოვანი თანამემამულის ჩვენი ვაჟა-ფშაველასი, რომლის სახელიც მართლა სათაყამია, არა მარტო ქართველებისათვის, მთელი კაცობრიობისათვის. მისი იდეები ეს უფრო ვაცნობიერებ და ხვდებით რაზე საუბრობდა ვაჟა ჯერ კიდევ 100-120 წელს. ვაჟას გარდაცვალების დღე, ვაჟას დაბადების დღეც არის ალბათ ქართველისთვის, იმიტომ რომ ის დაიბადა როგორც უდიდესი ბუმბერაზი მწერალი, უდიდესი კაცთმოყვარე ადამიანმა, რომელმაც მსოფლიოს მაჯისცემას გაუგო და ყველაფერი თავის გული, სული ხო უძღვნა ქართველებს, გარდა ქართველიერისა, მაგრამ მსოფლიოსაც უძღვნა. მისი კოსმოპოლიტიზმი და მსოფლიო, მისი სხვადასხვა ნაწერები ეთნოგრაფიაზე, მისი ლექსები ეს ხარი ქართველი ადამიანის თავის თავსო სულში უხატუროს ხელი და ეს ყველაფერი ამოიღოს და დადოს. აი ესე დადო ვაჟა-ფშაველამ თავისი შემოქმედება, თავისი გული, სული და არც კი მოუკითხია ის თუ ვინ გაშიდა და როგორ გაშიდა. ამიტომ მე ბედნიერი ვარ, რომ ვაჟას ქვეყნის შვილი ვარ და ბედნიერი ვარ, რომ მისი ყველა ნაწარმოები წაკითხული მაქვს და
აი ჩემი სული და გულია და ჩემი ოცნებაა რომ გველის მჭამელმა იხილოს ეკრანი, ქართული ეკრანი და მაგისტვის გავაკეთებ ყველაფერს. უყურებთ აგერ და ხედავთ რომ ნამდვილად სახალხო დღესასწაულია. ყოველწლიურად ხალხი მატულობს. ყველაზე სასიხარულო ის არის რომ აი ამდენ ხალხში მე ვხედავ ახალგაზრდებს და ძალიან ბევრი ახალგაზრდები არიან. ისე რომ იმედი მაქვს რომ ეს არასოდეს არ დაივიწყებენ ვაჟას სახელს, ვაჟას შემოქმედებას. და განშიფრებული ვარ დღეს რაც ვნახე აქ ვაჟაობაზე. მე ვნახე ანსამბლი ყრუნუნჯების როგორც ცეკვავენ ისინი. ისე რომ მომავალ წელს ვაჟას 150 წლისავეა დაბადებიდან, დღეს არის 100 წლისთავი გარდაცვალებიდან. ცოტა უხერხულია ეს გარდაცვალება მიულოცო ადამიანებს, მაგრამ ვაჟა იმხელა დიდი ფიგურა იყო, იმხელა დიდი მოაზროვნეა, რომ მისი ყველაფერი, ყველანაირი დღესასწაული სადღესასწაულოა და მისალოცია, ისე რომ იმედი მაქვს, რომ მომავალ წელს უფრო გრანდიოზული, უფრო დიდი და უფრო კაი გზაზე მოვაქვს და უფრო ბევრი ადამიანი მოახერხებს მოსვლას. მინდა ყველას მიულოცო დღევანდელი დღე ვაჟაობა 100 წელი შესრულდა ვაჟას გარდაცვალებიდან ძალიან ბევრი სტუმარი ყავს საინტერესო ღონისძიებებია დაგეგმილი და იმედი მაქვს რომ დღევანდელი დღე ძალიან ლამაზად ჩატარდება ისე როგორც ეკადრება ვაჟას შემოქმედებას. ყველას გილოცავ დღევანდელ დღეს განწყობა არის მშვენიერი ხედავთ ძალიან უამრავი ადამიანი მოვიდა დღევანდელი დღის აღსანიშნავად ვაჟას პოეზიის თვითონ ვაჟა-ფშაველას პიროვნების კიდევ ერთხელ ძვირფასად დასაფასებლად ჩვენ ვცდილობთ მუნიციპალიტეტის ცდილობს ყოველთვის ნებისმიერი დღესასწაული იყოს თვისობრივად ახლებური, ახალი ელემენტებით, ახალი დეტალებით და იმედი მაქვს რომ დღეს აქ მოსულ საზოგადოებას დღევანდელი დღესასწაული ძალიან მოეწონება და გაიხარებენ ბავშვები. პირველ ყოვლისა ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს უბედნიერის ულამაზესი დღეა შემოძვირფას რომ მე პირველად ვარ ვაჟაობაზე სამწუხაროდ ამიტომაც რა ვიცი ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერება როგორც ჩემთვის ასევე ჩემი ორგანიზაციისთვის რომელსაც ორ არტი ქვია რომ აი ასეთი პატარა მოკრძალებული ჩვენება რომელიც შეადგენს მადონა ხარატიშვილის ქალამნების ჩვენებას ჩვენმა ორგანიზაციამ აი ესე მოკრძალებულად და გემრიელად რა თქმა უნდა ყველაზე მთავარი რაც შეიძლება ითქვას ლამაზი პერფორმანსის სახით წარუდგინა ფშავ ხალხს და არა მარტო ფშავ ხალხს და თქვა ძალიან ბევრი ადამიანები არიან მოსული და ყველას მომღიმარი სახე აქვს ეს ვაჟის დამსახურება და ეს ყველა იმ ადამიანის დამსახურება ვინც ქართულ სულს და ქართულ გულს ადიდებს. ყველას ულოცავ დღევანდელ დღეს მე ვთვლი ეს არის ქართულ კულტურაში, საქართველოს ცხოვრებაში უმნიშვნელოვანესი დღე ვაჟა არის უზარმაზარი ბუნდერადი ფიგურა და ამ კაცმა ძალიან შორს გასწორდა საქართველოს სახელი. ამიტომ მიხარია მე ხალხი რო არის აქ და მე ვთვლი რომ ამ კუთხეს საქართველოს მისალოცაც აქვს საქმე ვაჟას იუბილეთან დაკავშირებით. რა ვიცი მე მგონია რომ განწყობა არის უაღრესად თბილი, უაღრესად ქართული. აი ამ რაოდენობასაც ეთყობა ხალხის აქ მოსული და ხედავ რა ორგანიზებული არის ძალიან მცირე რაოდენობა და ამაში თავის სურვილით არის მოსული იმისთვის რომ საქართველოს და ვაჟას თავის პატივი მიაღწიოს. გურდანდები. გურდანდები. აი სარი თქვენი. იგი როგორ ეს ადამიანი არის ძალიან დიდი. აქვს ძალიან მნიშვნელოვანი თავისებურება ერთი, რომ ის უყვარს ყველას. განურჩევლად ასაკისა, განურჩევლად რჯულისა, სქესისა და ასე შემდეგ. ის მოდის ჩვენთან, როცა ვიყავართ ძალიან პატარები და ჩვენი აზროვნება იდგავს ფეხს. მოდის შვილის ნუკრით, მერე გზრდის ჯოყოლათი, მერე ვავაშკაცებს ლუხუმით და შემდეგ როცა მივახლოვდებით სიკვდილს, ჩემი ვედრებით ფსალმუს ვამბობთ და ისე გავდივართ ამ ქვეყნიდან. ამიტომ ის არ არის მხოლოდ ლექსი ჩვენთვის. ის არის თანამდევი სული ჩვენთვის და ამიტომაც არის ასეთი დიდი სიხარული საერთო. არ წივი ყიოდეს, მეც მას ბანს ვეუბნებოდე გული აღარ ამტყიოდეს. ყველას მოგესალმებით ჩემო ძურფასებო და ყველას გილოცავთ ვაჟაობას. მე ძალიან მიხარია რომ ამდენ ადამიანს ხედავ ამ დღეს. და სწორედ ჩვენ ქართველები სამართლიანად ვამაყობთ. ჩემო ძურფასებო რომ ყავს მსოფლიო მნიშვნელობის შემოქმედი ბუმბერაზი ადამიანი და მოაზროვნე რომელიც ამ ეზოში გაიზარდა და სწორედ ამ სივრცეში იქმნებოდა ვაჟას შესანიშნავი და გენიალური ნაწარმოებები. ჩემო მეგობრებო მე მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ რომ სწორედ ვაჟაობის დღესასწაულზე პირველად ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა გააჟღერა იდეა ვაჟა-ფშაველას სახელობის პრემიის დაწესების შესახებ.
და მიხარია რომ დღეს უკვე მე მეძლევა საშუალება რომ გითხრათ რომ საქართველოს მთავრობამ უკვე გადაწყვიტა 2 დღის წინ და ვაჟა-ფშაველას პრემია დაწესებულია. უკვე შეიქმნა ლიტერატურის დარგში ვაჟა-ფშაველას სახელობის პრემიის მინიჭების საკითხების განხილველი კომისია, რომელიც წარმართავს პრემიის მინიჭების პროცესს და ამ საკითხებს. ძალიან მოკლედ გეტყვით რომ ეს იქნება პრემია გაიცემო ყოველ 2 წელიწადში ერთხელ, ეს იქნება ოქროს მედალი და ფულადი პრემია 10,000 ლარის ოდენობით. ასე რომ მე მინდა ყველას ჩემო ძვირფასებო მთელი გულით კიდევ ერთხელ მოგილოცოთ დღევანდელი დღე წელს სწორედ ვაჟა-ფშაველას გადაწყვეტილებიდან 100 წლის თავს ვზეიმობთ. ასე აღნიშნავთ და დარწმუნებული ვარ რომ სწორედ მომავალი თაობები გააგრძელებენ ამ მართლაც შესანიშნავ ტრადიციას და შემოუნახავენ ჩვენს მომავალ თაობას ვაჟას გენიალურ შემოქმედებას. დიდი მადლობა. სიცოცხლეს ნიშნავს მოძრაო დღესაც ბევრია მან გაზრზე. მეც დაბმული ვარ მოძღვარო ცრემლებით ნაბოხ ბაგაზე. სიმში ცოცხალ შეაზე არავინ ღონავს ისევ ღონარენ მაძღარზე. დღეს თუ ხვალ გავესრულები გავწვდი საწოთროს მდორვეთა მოგევალ სამსეწყლულებით ნაავადარის გულითა. ვაჟას რაც შეეხება ის გარშემო ყოველთვის დადებითი განწყობა ასე რომ ესაც ასე. დღეს ჩარგალში უჩვეულო ხალხმრავლობაა. ვაჟაობის დღესასწაულთან დაკავშირებით უამრავმა ხალხმა მოიყარა თავი, სტუმრებმა დუშეთიდან, თბილისიდან, საქართველოს თითქმის ყველა კუთხიდან შეხვდებით აქ უამრავ სტუმარს. დღევანდელ ვაჟაობას მნიშვნელობას ძენს კიდევ უფრო ის გარემოება, რომ ვაჟას გარდაცვალების 100 წლის თავია. ამ დღესასწაულთან დაკავშირებით დაგეგმილია ძალიან ბევრი კულტურული ღონისძიება, რომელიც მიმდინარეობს და გაგრძელდება აგრეთვე და დამთავრდება გალა კონცერტით. ვაჟაობის დღესასწაულზე ჩამოგზანდა ძალიან ბევრი მწერალი, მსახიობი, რომლებსაც სურთ კიდევ ერთხელ გაიხსენონ დიდი ვაჟას სახელი და თაყვანისცენ მის ნიჭს. ბატონო ერაყი როგორ უნებით გავსყავდებით და რაღაც ისე გავსყავდებით ლენტი არა ვარ ისე გავსყავდებით გულიანი უწახალხილია ეს არის ნიშნავს აქ არის სასაფლაო და ესე კლდი იყო საოცარი ის გააკეთა საფლავი და ლექცია და ყოველი შეიძლება ექსტრიმი ალბათ ამ გაუწია ორჯერ მოუწია ორჯერ მოუწია აი ჩაო Erkek.